მოგესალმებით თქვენ უყურებთ სდასუ ტივის საინფორმაციო გამოშვებას დღის მთავარ თემებს საბა ხვიჩია გაგაცნობთ. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო დიასპორის დღისადმი მიძღვნილ ყოველწლიურ ფორუმს მასპინძლობს. ფორუმი, რომელიც 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება, მიზნად ისახავს უცხოეთში მცხოვრებ თანამემამულეებთან თანამშრომლობის გაღრმავებას, სამშობლოსთან მათი კავშირის უზრუნველყოფას, მათ აქტიურ ჩართულობას ქვეყნის აღმშენებლობის პროცესში და დიასპორის წინაშე არსებული პრობლემების გადაჭრის გზების ძიებას. ღონისძიების ფარგლებში საუბარი შეეხება მაღალპროფესიული დიასპორის ცოდნისა და გამოცდილების ქვეყნის სასიკეთოდ გამოყენებასა და დიასპორული ინიციატივების ხელშეწყობის მიზნით დაგეგმილი სახელმწიფო პროგრამების ირგვლივ მსჯელობას. მოგესალმებით ყველას, მივესალმები ჩვენს თანამემამულეებს სოფლიოს ყველა კუთხეში და ყველას გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. და გილოცავთ ჩვენი დიასპორის დღეს. ჩვენთვის, ნებისმიერი ქართველისთვის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე არის ყველაზე ძვირფასი. ეს არის დღე, რისთვისაც იბრძოდნენ თაობები ყველგან საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. 21 საუკუნეში დიასპორას აქვს განსაკუთრებული ძალა და ჩვენ ეს ყველას კარგად უნდა გვესმოდეს. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნა გადადგმული, როდესაც კონსტიტუციაში ჩაიწერა, რომ სახელმწიფოს აქვს ვალდებულება იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ცხოვრობენ საზღვარგარეთ. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ვალდებულება. ჩვენთვის, საქართველოსთვის, იმაზე დიდი ღირებულება და იმაზე დიდი სიმდიდრე, ვიდრე არის ადამიანური კაპიტალი არ არსებობს. და სხვადასხვა მიზეზების გამო აღმოჩნდა ისე, რომ ჩვენი ადამიანური კაპიტალის დიდი ნაწილი არის საზღვარგარეთ. აქედან გამომდინარე, ჩვენი ამოცანაც არის სწორედ ის, რომ ერთობლივი ძალებით კონსოლიდაცია მოვახდინოთ ამ ადამიანური კაპიტალს. თითეული ქართველი, თითეული მშობელი, რომელიც ცხოვრობს საზღვარგარეთ, ცდილობს თავისი შვილი აღზარდოს ქართული ტრადიციებით, მისცეს მას ინფორმაცია ჩვენი ფასეულობების შესახებ, შეასწავლოს ქართული ენა. ჩემთვის პირადად არის ჩვენი თანამედროვეების გმირი ადამიანები და მე მსურს მადლობა გადაგიხადოთ თქვენ ამისთვის. მე ვიცი თუ როგორი რთულია თანამედროვე ეპოქაში გადასცე ყველაფერი ეს შენ შულს, როდესაც ცხოვრობს საზღვარგარეთ. მე მსურს დიდი მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის. მე მაგალითად ინიციატივით გამოვიდოდი, რომ ეს ფორუმი, რომელიც უკვე რამდენიმე წელია ტარდება თბილისში, ან მომავალ წელს, ან შემდეგ წელს ჩატარდეს რომელიმე რეგიონალურ დედაქალაქში. იმიტომ რომ საჭირო არის, რომ თქვენც დაინახოთ ახლოდან რა ახალი მიდგომები არის, რა ახალი ინვესტიციები, რა ახალი საშუალებები და დიდი პოტენციალი დევს საქართველოს რეგიონებში, რომელსაც ჭირდებით თქვენ, რომ გაიტანოთ ესა იმ ქვეყნებში, სადაც ცხოვრობთ, რომ ხელი შეუწყოთ იმ რეგიონალურ ურთიერთობებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და აქტუალური არის დღეს ქალაქებთან შორის, რეგიონებთან შორის და ძალიან ბევრის გაკეთება შეიძლება ამ კუთხით, რომელსაც არ ჭირდება მაინდა-მაინც ხელისუფლება. ეს ლოკალურ თვითმმართველობის დონეზე შეიძლება გაკეთდეს და ეს არის მომავალის მიმართულება და მე მგონი, რომ თქვენს ხართ ძალიან დაინტერესებული ამითი. ის ფაქტი, რომ არსებობს უფრო და უფრო მეტი პირდაპირი ფრენები და ქუთაისი ამ მხრივ არის ძალიან სერიოზული ახალი პოტენციალი ქვეყნისთვის, რომელიც სწორედ ხელს უწყობს იმას, რომ რეგიონებთან კავშირი უფრო მარტივი, უფრო პირდაპირი იყოს. ჩვენ ვცდილობთ მჭიდრო კავშირი შევინარჩუნოთ ჩვენს თანამემამულეებთან, რომლებიც ცხოვრობენ საზღვარგარეთ, 100,000-ობით ადამიანს, რომლებიც ცხოვრობენ დღეს საქართველოს ფარგლებს გარეთ, მიუხედავად იმისა, რომ ისინი შორს არიან საქართველოდან, მათ ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ ჩვენი ქვეყნის განვითარებაში, ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო კავშირების განვითარებაში და მათ ჩვენი ქვეყნის სახელი გააქვთ საზღვარგარეთ, რაც არის ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სამშობლოსთვის. მე მინდა გავიხსენო საკონსტიტუციო რეფორმა, რომელიც დღეს არაერთხელ იქნა ნახსენები. ამ რეფორმის ფარგლებში დიასპორასთან ურთიერთობების განვითარება, ჩვენს
თანამემამულეებთან კავშირების განვითარება განისაზღვრა როგორც კონსტიტუციური მნიშვნელობის ამოცანა, რასაც აქვს ძალიან დიდი სიმბოლური და ასევე პრაქტიკული დატვირთვა და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ მიზანს შეესხას ხორცი და ამას სჭირდება რა თქმა უნდა ჩვენი ხელისუფლების და თითოეული ჩვენგანის ყოველდღიური საქმიანობა. ასევე მინდა გავიხსენო კიდევ ერთი საკონსტიტუციო ცვლილება, რომელიც ქალბატონი სალომეს ინიციატივით შევიდა ჩვენს ძირითად კანონში და რომელიც უკავშირდება საქართველოს მოქალაქეობას, როგორც მოგეხსენებათ, გამარტივდა საქართველოს მოქალაქეობის შენარჩუნება, ასევე ორმაგი მოქალაქეობის მიღება, რაც რა თქმა უნდა დაეხმარება ჩვენს თანამემამულეებს, რომ შეინარჩუნონ მჭიდრო სამართლებრივი კავშირი ჩვენს ქვეყანასთან. არის ბევრი რამ გასაკეთებელი იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ და კიდევ უფრო განვავითაროთ ჩვენ მჭიდრო კავშირი დიასპორასთან, ასევე ბევრი რამ არის გასაკეთებელი იმისათვის, რომ ჩვენ მივცეთ ჩვენი დიასპორის წარმომადგენლებს საქართველოში დაბრუნების სათანადო შესაძლებლობა და ამისათვის არის კონკრეტული პრაქტიკული ნაბიჯები გადასადგმელი. საქართველოს პრეზიდენტმა თავდაცვის გზალების უმაღლესმა მთავარსარდალმა სალომე ზურაბიშვილმა თავისუფლების მოედანზე საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის რეკრუტების სამხედრო ფიცი ჩაიბარა და ქართველ ხალხს საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მიულოცა. თბილისის გარდაფიცის დადების ცერემონია ზუგდიდში, რაჭაში, ქართლში, უფლისციხეში, დუშეთში და ყვარელში გაიმართა. ჯამში ფიცი 463 რეკრუტმა და წვევამდელმა დადო. ცერემონიაში ეროვნული გვარდიის სამხედრო საჩვენებელ ორკესტრთან ერთად მონაწილეობდნენ საქართველოს თავდაცვის ძალების იმ ქვედანაყოფების სამხედრო მოსამსახურეები, რომლებმაც ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვან წარმატებებს მიაღწიეს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის ფარგლებს გარეთ. 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღეა. დამოუკიდებლობის დღე მთელი ქვეყნის მასშტაბით აღინიშნა ღონისძიებაზე სიტყვით საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე გამოვიდა და მოსახლეობას საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მიულოცა. პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილმა საქართველოს მოქალაქეებს დამოუკიდებლობის დღე მიულოცა. ქართული ოცნების თავმჯდომარე საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ საზეიმო მიღებას დაესწრო. ბიძინა ივანიშვილის თქმით, წლევანდელი წელი შეიძლება განსაკუთრებული იყოს იმით, რომ ხელისუფლებამ ძირითადად პრიორიტეტად განათლება გამოაცხადა და უახლოეს წლებში სწორედ განათლებაზე იქნება მიმართული ხელისუფლების ძალისხმევა. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით თავისუფლების მოედანზე სამხედრო ტექნიკის შეიარაღებისა და აღჭურვილობის გამოფენა მოეწყო. მოქალაქეებსა და ტურისტებს საქართველოს თავდაცვის ძალებში არსებული საქართველოსა და უცხოეთში წარმოებული სამხედრო ტექნიკის შეიარაღებისა და აღჭურვილობის დათვალიერების შესაძლებლობა მიეცათ. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით სამხედრო ტექნიკის გამოფენა თბილისის გარდა საქართველოს 11 ქალაქში მოეწყო: თელავში, მარნეულში, რუსთავში, ცხეთაში, გორში, ახალქალაქში, ქუთაისში, ამბროლაურში, ოზურგეთში, ფოთში და სენაკში. მე დღეს მოვედი აქ ჩემ მშობლებთან ერთად. დავათვალიერე ნახე ჯარისკაცები და დავათვალიერე ტექნიკა. და ძალიან მომეწონა. გილოცავ დამოუკიდებლობის დღეს, ულოცავ ყველა ქართველ ადამიანს და რა თქმა უნდა სხვებსაც. ძალიან მომეწონა აქაურობა. ულოცავ სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და 26 მაისს. ანუ ჩემთვის როგორც რიგითი ქართველისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის. მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ოჯახთან ერთად ვარ მოსული აქ თავისუფლების მოედანზე. ძალიან მომეწონა ყველაფერი და ძალიან ბევრ ბედნიერ სახეს ვხედავ. ისევ და ისევ ულოცავ ყველას დამოუკიდებლობის დღეს. მერაბ კოსტავა არის მაგალითი, როგორ უნდა უყვარდეს სამშობლოს საქართველოს ყველა მოქალაქეს. ამ შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ თაწმინდის პანთეონში განაცხადა, სადაც მერაბ კოსტავას 80 წლის თავთან დაკავშირებით მისი საფლავი ყვავილებით შეამკო. მთავრობის მეთაურმა ასევე სრულიად საქართველოს მიულოცა 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. პირველ რიგში მსურს ყველას მიულოცა 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. დღეს 80 წელი შეუსრულდებოდა საქართველოს ეროვნულ გმირს მერაბ კოსტავას. მერაბ კოსტავას სახელთან ასოცირდება ეროვნული მოძრაობა. ის დიდი იდეა, რომელმაც მოგვიტანა ჩვენი სახელმწიფოს დამოუკიდებლობა. მერაბ კოსტავა არის მაგალითი, თუ როგორ უნდა უყვარდეს ყველა საქართველოს მოქალაქეს თავის სამშობლო და იბრძოდეს მისი ეროვნული ინტერესებისთვის. მინდა ხედი მოვიხარო მისი ნათელი ხსოვნის წინაშე.
თურქეთი არასოდეს შეცვლის პოზიციას საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით. ამის შესახებ თურქეთის თავდაცვის მინისტრმა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბახტაზესთან შეხვედრისას განაცხადა. თურქეთის თავდაცვის მინისტრს, რომელიც თბილისის საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ესტუმრა პრემიერმა მთავრობის ადმინისტრაციაში უმასპინძლა. საუბარი შეეხო ორი ქვეყნის ურთიერთობებს. ხაზი გაისვა თავდაცვის სფეროში საქართველოს-თურქეთის ურთიერთობების მნიშვნელობას საქართველოს ჩრდილოატლანტიკური მისწრაფებების კონტექსტში ყურადღება დაეთმო რეგიონში არსებულ ვითარებას. შეხვედრას საქართველოს თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია დაესწრო. პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ თურქ კოლეგას თავდაცვის სამინისტროში უმასპინძლა. თავდაცვის სამინისტროს სამწყობრო მოედანზე გამართული ოფიციალური დახვედრის ცერემონიის შემდეგ ორი ქვეყნის თავდაცვის მინისტრებმა ორმხრივი შეხვედრა გამართეს, სადაც საქართველოსა და თურქეთის რესპუბლიკას შორის თავდაცვის სფეროში არსებული და მომავალი თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. საქართველოს თავდაცვის მინისტრმა თურქულ მხარეს თავდაცვის ძალებში განხორციელებული რეფორმები გააცნო. საუბარი სამხედრო განათლების კუთხით არსებულ ინტენსიურ თანამშრომლობას შეეხო. მოგვიანებით თურქეთის რესპუბლიკის თავდაცვის მინისტრმა და დელეგაციის წევრებმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლებში დაღუპული გმირების ხსოვნას პატივი მიაგეს და გმირთა მოედანზე მდებარე მემორიალი გვირგვინით შეამგეს. თურქეთის თავდაცვის მინისტრთან შეხვედრა ასევე გამართა საქართველოს პრეზიდენტმა. შეხვედრაზე, რომელსაც საქართველოს თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია ესწრებოდა, ხაზგასმით აღინიშნა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის დინამიკა და აღნიშნულ კონტექსტში მხარეებს შორის ამ სფეროში თანამშრომლობის მნიშვნელობა. კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღინიშნა თურქეთის ურყევი მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. ხაზი გაისვა ავღანეთში საქართველოს შეიარაღებული ძალების კონტრიბუციის მნიშვნელობას მსოფლიო მშვიდობის უზრუნველსაყოფად. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა საბუზოლი ჩაუყარა ტრადიციას, რომლის მიხედვითაც ყოველი წლის 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს საქართველოს პრეზიდენტი დააჯილდოებს იმ ადამიანებს, რომლებიც საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან საქმიანობას ეწევიან. საქართველოს პრეზიდენტმა მეცნიერების განვითარებასა და საქართველოს საზოგადოებრივ ცხოვრებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ნოდარ ნათაძე ბრწყინვალების ორდენით, ხოლო მედიცინის მეცნიერებათა დოქტორს პროფესორ გულნარა ჩაფიძეს დამანბების ორდენი გადასცა ქვეყნის წინაშე განსაკუთრებული ღვაწლისა და გამორჩეული საზოგადოებრივი მოღვაწეობისთვის. დაჯილდოების ცერემონიას საფრანგეთში ქართული სათვისტომოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. თბილისში საქართველოს პირველი რესპუბლიკის სახელობის ბაღის ტერიტორიაზე 1921-1991 წლების საქართველოს პოლიტიკური ემიგრაციის მსხვერპლთა მემორიალი გაიხსნა. გახსნის ღონისძიებას საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძე, საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი, საფრანგეთში ქართველ ტოლვილთა სათვისტომოს თავმჯდომარე ოთარ ზურაბიშვილი და საფრანგეთში ქართული სათვისტომოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დარიჯან ბერიკაშვილის მიერ შესრულებული ძეგლი ნიკოლოზ ბარათაშვილის მერანის მოტივზეა შექმნილი და საქართველოს თავისუფლებისთვის მებრძოლი ქართველი პოლიტიკური ემიგრანტების ხსოვნას ეძღვნება. ქანდაკება 1921 წელს ემიგრირებული ქართველი პოლიტიკოსების მიერ დაფუძნებულმა საფრანგეთში მცხოვრებ ქართველთა სათვისტომომ ქალაქ თბილისს საჩუქრად გადასცა. ქანდაკება საგარეო საქმეთა სამინისტროსა და თბილისის მერიის ხელშეწყობით აღიმართა. ჩვენ რა თქმა უნდა ამ მემორიალით პატივს მივაგებთ იმ ადამიანების ხსოვნას, პირველ რიგში პოლიტიკური ემიგრაციის მსხვერპლთა ხსოვნას, რომელიც არ შეეგუა ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას და იმ სიტუაციაში მოუწიათ ქვეყნის დატოვება, მაგრამ ქვეყნის გარედან მათ მიერ გაწეული საქმიანობა და ქმედებები, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იყო მიმართული იქითკენ, რომ ის დღე დამდგარიყო, ის დღე, რომელიც შემდგომ უკვე სხვა თაობებმა მოიტანა, მაგრამ ფასდაუდებელი არის მათი წვლილი და დღეს რომ საქართველო არის ისე ახლოს როგორც არასდროს ევროპასთან, ეს სწორედ იმ ადამიანების დამსახურება არის. რა თქმა უნდა, ბრძოლა თავისუფლებისთვის არ არის დასრულებული, სანამ ჩვენი ტერიტორიები არის ოკუპირებული. ამიტომ ჩვენ მომავალში აუცილებლად გავაგრძელებთ იმ საქმიანობას, რომელიც მიმართულია ჩვენი ქვეყნის ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციისკენ და ამ საქმიანობაში ამ მიმართულებით ჩვენ აუცილებლად იმედი გვაქვს ჩვენი სათვისტომოების, რადგანაც მათი ხმა და მათი აქტივობა მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში უაღრესად მნიშვნელოვანია. ჯერ მინდა რომ ყველას თქვენ მოგილოცოთ, მოულოცო ყველა საქართველოს მოქალაქეებს ეს დღევანდელი დღე, რომელიც არის ჩვენთვის ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ პრეზიდენტისთვის, ეს არის მართლაც საერო დღესასწაული, რომელიც ყველას უნდა გრძნობდეთ თუ რას ნიშნავს, იმიტომ რომ ეს დღე თუ
დღეს შეგვიძლია რომ ასე თავისუფლად ვიზეიმოთ თავისუფლების მოედანზე, რუსთაველზე, აქა პირველი რესპუბლიკის ბაღში, ეს იმიტომ რომ მივახციებთ იმ დამოუკიდებლობას. ბევრი წლები იყო, როცა სიტყვები 26 მაისი იყო აკრძალული და ბევრი წლები იყო, როცა ბევრმა არ იცოდა, რას ნიშნავდა 26 მაისი. დღეს ეს ყველაფერი ისწავლება სკოლებში, ახალგაზრდებმაც იციან და ჩვენ ამ დღის მნიშვნელობას აღარასოდეს აღარ დავკარგავთ. მე მგონი ეს არის ყველაზე მთავარი. ერთადერთი მემორიალი არის უნიკალური მემორიალი, როცა ცოტა დაგვიანებით გაიხსნა, მაგრამ რაც მთავარი არის, ეს არის 70 წელი საქართველოს ისტორია, რომელმაც შეასრულა და წაიყვანა დამოუკიდებლობისკენ მუჭამ პოლიტიკურ ემიგრანტებმა. არამედ უმრავლესობა საკვირველია საფრანგეთში იყვნენ, მაგრამ ბევრი იყო სხვადასხვა ქვეყნებში და არანაკლები გოდი სიმბოლად შედის ამაში, არანაკლები ვინც იბრძოდა ქართულ მიწაზე. ეს არის დიდი სიმბოლო, ესე იგი მოიხადეთ სიმბოლიური ვალი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მოგიხდია, რაც არის ჩვენი მომავლის ვალი, ჩვენი საქართველოს გაძლიერება, ეს არის ჩვენი მთავარი ვალი და არავინ არ უნდა იყოს ქართველები მიწაზე, რომ არ ფიქრობდეს ამ ვალის გადახდაზე და ჩვენ გვაქვს უდიდესი მოვალეობა მათ წინაშე და ჩვენ ქვეყნის წინაშე. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე იუსტიციის სამინისტრომ გორში აღნიშნა. ქვეყნებთან უვიზო მიმოსვლის წესები და მათი სწორად გამოყენება ქალთა უფლებები დღეს და საიდან იწყება საქართველოში ქალების ბრძოლა საკუთარი უფლებებისთვის ჩვენი ქვეყნის დოკუმენტური მეხსიერება და ეროვნული საგანძური თანამედროვე ხელოვანების შიდა ქართლიდან. ეს ის თემებია, რომლის შესახებაც გააზიარა ცოდნა იუსტიციის სამინისტრომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიზნულ საზეიმო ღონისძიებაზე. უწყება 26 მაისი ქალაქ გორში მასშტაბური სანახაობით აღნიშნა წლევანდელი საზეიმო ღონისძიების სლოგანი გააზიარეთ ცოდნა, რომლის ფარგლებში იუსტიციის სამინისტრომ გორლებსა და ქალაქის სტუმრებს მხოლოდ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხების შესახებ მიეწოდა ინფორმაცია. მთლიანად საქართველოს გორის მოსახლეობას მიულოცავ 26 მაისს, ჩვენი დამოუკიდებლობის დღეს. და დღეს სიმბოლურია ჩვენ რომ ექსპოზიციით ვარ წარმოდგენილი გორში. იმდენად რამდენადაც 1918-21 წლების რესპუბლიკა ეს იყო პირველი ევროპული სახელმწიფო, რომლის ძალისხმევა მიმართული იყო რომ დამკვიდრებულიყო ევროპაში და ამას ძალიან ეხმიანება საიდან დავიწყეთ მიუხედავად ქარტეხილებისა და სად მოვედით. ეს არის ასოცირების ხელშეკრულება, რომელიც გვაკავშირებს ევროკავშირთან, ასევე უვიზო მიმოსვლა. განსაკუთრებით უვიზო მიმოსვლა ჩვენი ქვეყნისათვის, იმ თაობებისათვის, ახალგაზრდებისათვის, ეს არის ჩვენი ევროპული მომავალი. და ამდენად სასიხარულოა ჩვენ შევძელით და განვალაგეთ ეს საინტერესო ექსპოზიცია, სადაც არის ახალგაზრდების სიმრავლე, სადაც არის ბავშვების სიმრავლე. ისინი ასახავს იმ პროცედურებს, რაც შენგენის ზონაში გამგზავრების დროს უხდებათ გავლა მგზავრებს. ასევე კარგად არის გადმოცემული კავშირი თუნდაც პირველ ევროპულ რესპუბლიკასთან, რამდენადაც წარმოდგენილია პირველი თაობის ქართული რესპუბლიკის პასპორტი. ასე რომ ეს ყველაფერი იმისათვის არის საჭირო, ჩვენ ამ მონაპოვარს გაუფრთხილდეთ, რათა კიდევ უფრო მეტმა ადამიანმა, კიდევ უფრო მეტმა ქართველმა საქართველოს მოსახლეობამ ისარგებლოს ამ მონაპოვარი და ამ სარგებელი. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებული ერთიანი საზეიმო ღონისძიების ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოქალაქეებს ზუგდიდში უმასპინძლა. სწორედ ზუგდიდში აღნიშნა დამოუკიდებლობის დღეს შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი გახარიამაც 17 საათსა და 10 წუთზე ზუსტად იმ დროს, როდესაც ნოე ჟორდანიამ საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა მთელი საქართველოს მასშტაბით ერთიან საზეიმო აღნიშნა ზუგდიდით შეუერთდა. 26 მაისის ღონისძიებებში ჩართული იყო ყველა სახელმწიფო სტრუქტურა და მათ კოორდინაციას საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია უწევდა.
შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა აკეთებან ციხელაშვილმა საქართველოს მოსახლეობას დამოუკიდებლობის დღე ახალქალაქიდან მიულოცა, სადაც 26 მაისისადმი მიძღვნილ ღონისძიებებში მიიღო მონაწილეობა და შეკრებილ საზოგადოებას მიმართა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით დამოუკიდებლობის დღე ახალქალაქში ისე მასშტაბურად წელს პირველად აღინიშნა ღონისძიებები ქალაქში დილიდან დაიწყო ცენტრალურ ქუჩებში, გამოიფინა სამხედრო ტექნიკა და აღჭურვილობა დაიდგა ცნობილი ადამიანების ბიოგრაფიული სტენდები. მთელი დღის განმავლობაში იმართებოდა სხვადასხვა ტიპის აქტივობა, რომლებიც ყველა ასაკის ადამიანზე იყო გათვლილი. ღონისძიებას სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი ბესიკ ამირანაშვილი ესწრებოდა. მთელ საქართველოს ულოცავ დამოუკიდებლობის დღეს ახალქალაქიდან, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ულოცავ ჩვენს ახალქალაქებს, ჩვენს თანამოქალაქეებს. ეს თითოეული ჩვენგანის დღეა, თითოეული ჩვენგანის ზეიმია და თითოეული ჩვენგანის მონაპოვარია განურჩევლად ეთნიკური თუ რელიგიური კუთვნილებისა. ჩვენმა წინაპრებმა ამ დღისთვის იბრძოლეს, მოიპოვეს თავისუფლება, ჯერ კიდევ 100 წლის წინ შექმნეს სამაგალითო დემოკრატიული სახელმწიფო. მართალია მთელი 7 ათწლეული შეაფერხა საბჭოთა კავშირის მხრიდან ოკუპაციამ ჩვენი დემოკრატიული განვითარება, მაგრამ დავიბრუნეთ თავისუფლება, ჩვენ არ დავთმობთ ამ თავისუფლებას და მეტიც ჩვენი ბრძოლა გრძელდება, ვიდრე საქართველოს ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული. ეს ბრძოლა არის მშვიდობიანი, ეს ბრძოლა არის განვითარებით, პროგრესით, მეტი განათლებით, გააზიარეთ ცოდნა არის წელს სწორედ დღევანდელი დღის დევიზი, მეტი ცოდნით, თითოეული ოჯახის კეთილდღეობით დარწმუნებული ვარ, ჩვენ ამ გამოწვევასაც აუცილებლად დავძლევთ. მინდა ყველა ოჯახს ვუსურვო კეთილდღეობა და რა თქმა უნდა, ჩვენი პატრიოტიზმი არის შრომა ჩვენი ოჯახების და ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისათვის. გილოცავ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ საქართველოს მოსახლეობას დამოუკიდებლობის დღე მარნეულიდან მიულოცა. მინისტრმა ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად დაათვალიერა მარნეულში მოწყობილი პავილიონების, სადაც წარმოდგენილი იყო საქართველოს ისტორიულ-კულტურული და საგანმანათლებლო ექსპონატები. ნათია თურნავა ასევე ესტუმრა ადგილობრივი მეწარმეების მიერ წარმოებული პროდუქციის გამოფენა გაყიდვას. დამოუკიდებლობის დღე საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო მესტიაში ორდღიანი ფესტივალით შეხვდა. მესტიაში თეთრმუხტასა და ჰეშკილში გამართული ღონისძიებების სლოგანი იყო იგრძენი თავისუფლების ზალამთაში. დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა ყველაზე ადრე სწორედ სვანეთში დაიწყო და 25 მაისს ღამის 12 საათზე დამწყე საზოგადოება 26 მაისს ფაიერვერკით შეხვდა. ფესტივალის მხარდაჭერები მესტიის მუნიციპალიტეტის მერიასთან ერთად არიან ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია და მთის კურორტების განვითარების კომპანია. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს აზემოთ აღნიშნა ყაზბეგის საფაშო გამშვებ პუნქტზე. ღონისძიებას საქართველოს ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი დაესწრო და შეკრებილ საზოგადოებას სიტყვით მიმართა. მინისტრმა ღონისძიებაზე მიწვეულ სტუმრებს, ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს, საერთაშორისო პარტნიორი ორგანიზაციების წარმომადგენლებს, უცხოეთში მცხოვრებ თანამემამულეებს ეროვნული დღესასწაული მიულოცა და მადლობა გადაუხადა საზეიმო ღონისძიებაზე მობრძანებისთვის. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ დამოუკიდებლობის დღე თელავში აღნიშნა. ღონისძიებას ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრევიშვილი და კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებული ირაკლი ქადაგიშვილი დაესწრნენ. ღონისძიების ფარგლებში გაიმართა კულინარიული მასტერკლასები და ღვინის დეგუსტაცია, ასევე მოეწყო ადგილობრივი პროდუქტების გაყიდვა. ღონისძიების ფარგლებში ადგილობრივი ფოლკლორული და ქორეოგრაფიული ანსამბლების კონცერტებიც გაიმართა. 26 მაისის ღონისძიება ძალიან პოზიტიურად შეგვიძლია რომ შევაფასოთ, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვიდა თელავში ღონისძიებისთვის. ჩვენ განსაკუთრებულად მოხარულები ვართ რომ ხედავთ ტურისტებს ჩვენი სამიზნე რეგიონებიდან, რომლებიც არიან ევროკავშირის ქვეყნები, ისევე როგორც აზიის, ისევე როგორც კორეიდან, ასევე სხვა ქვეყნებიდან. შესაბამისად, ბუნებრივია რომ ჩვენთვის თავარი კომპონენტი არის მათი კმაყოფილება და ის რომ ყველამ ერთხმად აღნიშნა რომ ძალიან სასიამოვნო იყო და ასევე განმანათლებლო მათთვის დღევანდელ ღონისძიებაზე დასწრება. ღვინო არის ქართული კულტურის ნაწილი, ქართული კულტურა დაკავშირებული 26 მაისთან და შესაბამისად ეს ღვინოები, რომლებიც აქ იყო წარმოდგენილი, ყველა წარმოადგენდა არა დიდ კომპანიებს, არამედ უშუალოდ პატარა მცირე მარნებს და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი ღონისძიებები 26 მაისს.
ავღანეთში ბაგრამის საავიაციო ბაზაზე საქართველოს დამოუკიდებლობის დღე რამდენიმე ღონისძიებით აღინიშნა. დამოუკიდებლობის დღისათვის მიძღვნილ მარშში ქართულ ჯარისკაცებთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატების, ჩეხეთის, პოლონეთისა და ავღანეთის თავდაცვის ძალების წარმომადგენლებაც მიიღეს მონაწილეობა. სამხედრო მარშის სამშვიდობო მისიებში დაღუპული ქართველი სამხედროების მემორიალთან დასრულდა. სიმბოლური მარშის დასასრულს მოწვეული სტუმრებისთვის ქართულ ჭიდაობაში საჩვენებელი ტურნირი გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში 53-მე ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეებს ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. ღონისძიების დასასრულს კი სტუმრებს ქართული სამზარეულოს დაგემოვნების შესაძლებლობა მიეცათ. სიმბოლური მარშით მიულოცეთ სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, სადაც მონაწილეობა მიიღო ბაგრამის საავიაციო ბაზაზე განთავსებულმა კოალიციურმა ჯარებმა, კერძოდ ჩეხების, პოლონელების, ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითების და არმიის სამხედრო წარმომადგენლებო მეთაურებთან ერთად. შესაბამისად ეს ხაზს უსვავს ერთიანობას და სწორედ ეს არის 53-მე ბატალიონის დევიზით, მხოლოდ ერთად ვიმარჯვებთ. მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და სრულიად საქართველოს მიულოცო ქართული კონტინგენტის სახელით დამოუკიდებლობის დღე და უსურვო გამარჯვება. მინდა მიულოცო ქართულ სამხედროებსა და ქართულ ხალხს დამოუკიდებლობის დღე. საქართველოს დამოუკიდებლობა ავღანეთშიც აღნიშნეთ. ჩვენ აქ ვისაუბრეთ საქართველოს ისტორიასა და იმ ტრადიციებზე, რომელიც თქვენმა სამხედროებმა აქ ჩამოიტანეს. ქართული სამხედროების მიერ ავღანეთის მისიაში შეტანილი წვლილი უფრო მეტია ვიდრე უბრალო სტატისტიკა. ერთობლივი ძალისხმევით ავღანელ პარტნიორებს უკეთესი მომავლის შანსს ვაძლევთ. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი მოადგილესთან ლია გიგაურთან ერთად ბანკის ახალგაზრდებს შეხვდა. შეხვედრის მთავარი მიზანი ბანკის ხეობის განვითარებასთან დაკავშირებული ხედვებისა და გეგმების განხილვა და ამაზე ახალგაზრდების აზრის მოსმენა იყო. სახელმწიფო მინისტრის თქმით, მსგავსი დიალოგი მოსახლეობასთან პირველი არ არის და მომავალშიც აუცილებლად გაგრძელდება. შედგა ძალიან საინტერესო შეხვედრა ბანკის ახალგაზრდებთან. ჩვენ ვისაუბრეთ ხეობის განვითარების ხედვებსა და გეგმებზე, ის რასაც სახელმწიფო გეგმავს, რასაც ახალგაზრდები განიხილავენ. ვფიქრობ ძალიან საინტერესო რამდენიმე მიმართულებაზე უკვე შევაჯერეთ ჩვენი ხედვები. ეს არ არის რა თქმა უნდა ერთჯერადი, ჩვენ ადრეც და მომავალშიც გვექნება ჩვენი ურთიერთობები დიალოგის რეჟიმში მოსახლეობასთან, იმიტომ რომ ვფიქრობ ზოგადად სახელმწიფოს განვითარება და გაძლიერება რეგიონების ძლიერებაზეა დამოკიდებული და თითოეულ რეგიონს აქვს თავისი სპეციფიკა. პანკისის ხეობას და მთლიანად რეგიონს რა თქმა უნდა აქვს თავისი განსაკუთრებული სპეციფიკაც და პოტენციალიც. დღეს ვსაუბრობთ მაგალითად განათლებაზე, ახალგაზრდებისთვის საინტერესო მიმართულებებზე, მათ შორის პროფესიული განათლების მიმართულებით, ვსაუბრობთ ტურიზმზე და ტურიზმის პოტენციალის ათვისებაზე. ვსაუბრობთ ასევე იმაზე, თუ როგორ უნდა გაძლიერდეს ინტერაქცია პანკისის მოსახლეობას და რეგიონის დანარჩენ მოსახლეობას შორის. ზოგადად ვფიქრობ, რომ დამოკიდებულებები არის სწორი იმის მიმართ, რომ სახელმწიფო საზოგადოებასთან ერთად უნდა იყოს ჩართული მაქსიმალურად იმაში, რომ ეფექტურად გამოვიყენოთ არსებული რესურსები და მეც გეტყვით, როდესაც ახალგაზრდები არიან აქტიურები და ჩართულები, ეს არის ყველაზე კარგი ჯანსაღი პროცესის ნაწილი და აუცილებლად გავაგრძელებთ ამ კომუნიკაციას ახალგაზრდებთან, ისევე როგორც სხვა ჯგუფებთან პანკისის ხეობაში. ლაგოდეხში მდინარეში ჩავარდნილი მოსწავლის ცხედარი იპოვეს. ლაგოდეხში ნინოსხევის ჩანჩქერის მიმდებარე ტერიტორიაზე ექსკურსიაზე მყოფი სკოლის მოსწავლეებიდან ერთ-ერთი მდინარეში გუშინ ჩავარდა. ნინოსხევის ჩანჩქერის მიმდებარე ტერიტორიაზე ექსკურსიაზე მყოფი სკოლის მოსწავლეებიდან ერთ-ერთი მდინარეში გადავარდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ მომხდარზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით დაიწყო, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანეს გულისხმობს. მომხდართან დაკავშირებით დაცული ტერიტორიების სააგენტო სპეციალურ განცხადებას ავრცელებს. როგორც განცხადებაში წერია, ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიაზე ნინოსხევის ჩანჩქერის მარშრუტზე ადიდებულია მდინარე და დაზიანებულია ინფრასტრუქტურა. დაცული ტერიტორიების სააგენტოს ლაგოდეხის ადმინისტრაცია აღნიშნული შესახებ აფრთხილებს ყველა ვიზიტორს და ალტერნატიული ტურისტული ბილიკებით სარგებლობის შესაძლებლობას სთავაზობს. ვიზიტორთა ქცევის წესების დარღვევა, რაც ამ მითითების გაუთვალისწინებლობასა და თვითნებურ ქმედებაში გამოიხატა ნინოსხევის ჩანჩქერის მარშრუტზე უბედური შემთხვევის მიზეზი გახდა.
გარეჯერლი სასულიერო პირების განცხადებით სამშაბათს 28 მაისს გარეჯში სასულიერო პირების და საზოგადოებრივი ჯგუფების საპროტესტო აქცია სახელწოდებით გარეჯი საქართველოა და კავკასია ჩვენი სახლი ეგეგმება. აქცია ქართული, აზერბაიჯანული და სომხური დროშების თანხლებით ჩატარდება 7 მაისს დავით გარეჯის მონასტერთან დაკავშირებით საპატრიარქოში აზერბაიჯანის ელჩთან და სრულიად კავკასიის მუსლიმთა სამმართველოს ხელმძღვანელის ფაშაზადეს წარმომადგენელთან ალი ალიევთან შეხვედრა გაიმართა. აღდგომის დღესასწაულამდე დავით გარეჯში უდაბნოს მონასტრამდე მისასვლელი გზა ცოტა ხნით დაკეტილი იყო. ამის შესახებ თავდაპირველად ინფორმაცია არქიმანდრიტმა კირიონმა გაახმოვანა და დახმარება ითხოვა. ის ამბობდა, რომ აზერბაიჯანელებმა უდაბნოს მონასტერი გადაკეტეს და სასულიერო პირებს მონასტერში აღარ უშვებდნენ. მათ შორის პრობლემები ჰქონდათ გადაადგილების კუთხით ტურისტებსა და მომლოცველებს. მაშინ არქიმანდრიტმა თქვა, რომ გარეჯის სიტუაცია მას შემდეგ გართულდა, რაც იქ პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი იმყოფებოდა. აღდგომის დღესასწაულამდე ერთი დღით ადრე სასულიერო პირებისთვის, მომლოცველებისა და ტურისტებისთვის უდაბნოს მამათა მონასტრამდე მისასვლელი გზა გაიხსნა. ჭიათურაში უშედეგოდ დასრულებული მოლაპარაკებების შემდეგ მაღაროელთა პროტესტი გრძელდება. აქციის მონაწილეებს სკოლის მოსწავლეები, ბაზრობისა და მაღაზიების თანამშრომლები და მოსახლეობის ნაწილი სოლიდარობის ნიშნად შეუერთდა. მათ ცვლილობა გამართეს და მოსახლეობას გაფიცულების გვერდით დგომისკენ მოუწოდეს. ჭიათურაში ჯორჯიან მანგანეზის წარმომადგენლებისა და გაფიცული მაღაროელების შეხვედრა უშედეგოდ დასრულდა. ხელფასების გაზრდის საკითხს განიხილავდნენ, თუმცა მხარეებმა შეთანხმება ვერ მიაღწიეს. შეხვედრა დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. სულ ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია. ახლა კი ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. მე კი დროებით გამშვიდობებით. ნახვამდის.